მოგესალმებით. მადლობა მამაო, კიდევ ერთი დღისთვის, რომელიც გვაჩუქე. უფალო, მადლობელი ვართ ყველაფრისთვის, რასაც ჩვენს მიმართ მოიმოქმედებ, დღიდან ჩვენი გაჩენისა. მადლობელი ვართ სიხარულისთვის და გაჭირვებისთვის, ჩვენი სურვილების ასრულებისთვის და არასრულებისთვის, რადგან ამ ყველაფერს აკეთებ იმისთვის, რომ ჩვენი ყურადღება მიიპყრო. 2020 წლის წინ გვესტუმრე უფალო, რომ გადაგერჩინეთ სამუდამო ტანჯვისგან, რომელსაც ჩვენი ცოდვილი ბუნების გამო ვიმსახურებთ. მას მერე კი გვეძახი. გვეძახი უამრავი ფორმით და გვთავაზობ ამ უსასყიდლო საჩუქარს. გვიჭირს უფალო, გვიჭირს ყოველდღიურ რეალობაში ცხოვრება, მაგრამ ვიცით, რომ ეს შენი სასიყვარულო დაძახებაა და ვღებულობთ ამ დაძახებას იგივე სიყვარულით. გთხოვთ, იესო ქრისტე, შენიყავი ჩვენთან ამ რეალობაში და შეგვანარჩუნებინერ წმენა და სიყვარული ბოლომდე, ვიდრე შენთან ერთად გავიხარედეთ იმ ბედნიერ დღეს, როდესაც პირისპირ გიხილავთ. გთხოვთ, მამა, იესო ქრისტეს სახელით, მიიღე ეს ლოცვა ჩვენი გულებიდან წარმოთქმული. დაიყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნოდ იდიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ.